თავი 21. სიტყვა, რომელიც უფლისგან იყო იერემიასადმი. ასე ამბობს უფალი, ისრაელის ღმერთი. წიგნში ჩაიწერა ყველა სიტყვა, მე რომ გითხარი. რადგან აჰა, ახლოვდება ჟამი, ამბობს უფალი. როცა ჩემი ერი, ისრაელი და იუდა, უნდა დავაბრუნო ტყვეობიდან. იმ ქვეყანაში დავაბრუნებ, მათ მომებს რომ მივეცი. და დაიმკვიდრებენ მას, ამბობს უფალი. ეს არის სიტყვები, უფალმა რომ ილაპარაკა ისრაელსა და იუდაზე. ასე ამბობს უფალი. შიშისა და ძრწოლის ხმამ ესმის, მშვიდობა არ არის. იკითხეთ და ნახეთ, თუ შობს მამაკაცი. მაშ რატომ ვხედავ, რომ ყოველ მამაკაცს მშობიარე ქალები თხელები წელზე შემოულაგებია. რატომ გაფითრებია ყველას სახე. ვაი, ვინაიდან დიდია ეს დღე. არასოდეს ყოფილა მისი მსგავსი. გასაჭირის ჟამია იგი იაკობისთვის, მაგრამ გამოხსნილ იქნება მისგან. და იქნება იმ დღეს, ამბობს ცაბაოთ უფალი, რომ დავამსხვრევ მის უღელს მათ ქედზე და დავწყვებთ მათ ბორკილებს. ვეღარ დაიმონებენ მას უცხონი. თავიანთ უფალ ღმერთს მოემსახურებიან და დავითს, თავიანთ მეფეს, რომელსაც მე აღვუდგენ. ნუ გეშინია იაკობ, ჩემო მსახურო, ამბობს უფალი. და ნუ დაფრთხები ისრაელ, რადგან აჰა, გამოგიხსნი შორეული მიწიდან და შენ შთამომავალთ მათი ტყვეობის ქვეყნიდან. დაბრუნდება იაკობი, იცხოვრებს წყნარად და მშვიდად და აღარავინ იქნება მისი შემშინებელი. რადგან შენთანა ვარ, ამბობს უფალი, რომ გიხსნა. ბოლოს მოვუღებ ყველა ერს, რომლებშიც გაგფანტე. შენ კი არ მოგიღებ ბოლოს, არამედ სამართლიანად დაგსჯი. დაუსჯელს არ გაგიშვებ. რადგან ასე ამბობს უფალი. განუკურნებელია შენი ჭრილობა და ფრიად მძიმეა შენი წყლული. არავინ გამოგესარჩლება, ჭრილობას არავინ შეგიხვევს. კურნება არ არის შენთვის. ყველა მოყვარემ დაგივიწყა. აღარ გკითხულობენ, რადგან მტერივით დაგჭერი და სასტიკად დაგსაჯე დიდი დანაშაულის გამო. აღურიცხავია შენი ცოდვები. რატომ კვდესი? დაჭრილი ხარ, განუკურნებელია შენი სატკივარი, რადგან დიდია შენი დანაშაული და აღურიცხავია შენი ცოდვები. მე მოგწია ეს ყველაფერი. ყველა შენი მჭამელი შეიჭმევა, ყველა შენი მტერი, ყველა მათგანი დატყვევდება. შენი ამაოხრებელი თავად აოხრდება. შენს მძარცველებს მე გავაძარცვინებ. მე გამოგაჯანსაღებ და ჭრილობებისგან განკურნავ, ამბობს უფალი. იმის გამო, რომ გაძევებული გიწოდეს. ეს არის სიონი, არავის ადარდებს მისი ამბავი. ასე ამბობს უფალი. აჰა, მე დავაბრუნებ იაკობის კარვების ქონებას და შევიბრალებ მის სამკვიდრო ადგილებს. ქალაქი თავის ნანგრევებზე აშენდება და სასახლე თავის კანონიერ ადგილზე აღიმართება. მადლიერებისა და მოდღესასწაულეთა ხმა გამოვა მათგან. გავამრავლებ მათ და აღარ შემცირდებიან. პატივს მივაგებ და არად ჩასაგდებნი აღარ იქნებიან. უწინდელივით იქნებიან მათი ძენი და დაფუძნდება მისი კრებული ჩემს წინაშე. მე დავსჯი ყველა მის შემჭირვებელს. მისგან გამოვა მისი წინამძღოლი და მისივე წიაღიდან გამოვა მისი მთავარი. მივიზიდავ და ისიც მომიახლოვდება. განა ვინმე შეძლებს, რომ თვითნებურად მომიახლოვდეს, ამბობს უფალი. ჩემი ხალხი იქნებით და მე ვიქნები თქვენი ღმერთი. აჰა, ქარიშხალივით ყოველივეს აღმგვალი გრიგალივით გამოდის უფალი. ბოროტეულთა თავზე დატრიალდება ის. არ შებრუნდება უფლის მგზნებარე რისხვა, ვიდრე არა ახდენს და არ აღასრულებს განზრახულს. უკანასკნელ დღეებში მიხვდებით ამას.